ნიშნავს, რომ იმედზე იმედის დღე იწყება. გამარჯობა, მე ეკავა რამირეჭიტი. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ და მოდით ახლა ერთად ვნახოთ რა იქნება დღევანდელი იმედის დღეში. დაბინძურებული ჰაერი და მისი გავლენა ადამიანებზე. გარემოს დაბინძურება განსაკუთრებით შედეგს უარყოფით იძლევა გულსიძახთა სისტემის დაავადებების განვითარებაზე, განსაკუთრებით სასუნთქის სისტემის დაავადებების განვითარებაზე. სრულდება თუ არა ევროკავშირის მიერ დადგენილი ჰაერის ხარისხის სტანდარტი. რა ბინძურებს ატმოსფერულ ჰაერს ყველაზე მეტად? ძირითადი დამაბინძურებელი წყაროები საქართველოში გახლავთ ავტოპარკი, დიზელის საწვავი არ შეესაბამება ევროსტანდარტებს, ის რაც დღეს ქვეყანაში არის. რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ ჰაერის ხარისხის გასაუმჯობესებლად? ჰაერის დაცვის პოლიტიკას განსაკუთრებული ადგილი ეთმობა ჩვენს განახლებულ სამთავრობო პროგრამაში. ეს გულისხმობს როგორც ევროპულ და საერთაშორისო პრაქტიკაზე დაფუძნებული რეგულაციების შემოღებას, ისე სხვადასხვა მნიშვნელოვან რეფორმას. გვაქვს თუ არა უფლება სუფთა ჰაერზე? ნახეთ რისკ ფაქტორში. სახელმწიფო აუდიტის სამსახურისა და სახალხო დამცველის აპარატის ორი დამოუკიდებელი ანგარიშის შედეგი. ეს გახდა ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. ახლა კი ვნახოთ რა იქნება დღევანდელ გადაცემაში. ცხოვრება პუანტებზე, წიგნი პრიმა ბალერინაზე, თამარ თუმანიშვილზე, რომლის ცხოვრება ჟურნალისტმა ნანა ღონღაძემ ერთიანად გამოსცა შეხვედრა ავტორთან ჩვენ უფროს კოლეგასთან იმედის დღეში. ასევე გადაცემის მიწურულს აჩიკო ბერიძისგან გელოდებათ სიმღერის პრემიერა ნატო გელაშვილის თეთრ კლავიშებს პირველად იმედის დღის მაყურებლისთვის იმღერებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. დღეს სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ სტუდია უნდა დაუთმოთ რუბრიკას რისკ ფაქტორი. მე მინდა მივესალმოთ იკო ფეიქრიშვილს და მაყურებელთან ერთად დავსვა კითხვა. ჩვენ ნახეთ ანონსში, რომ დღეს საუბარი იქნება სუფთა ჰაერზე. მიუხედავად იმისა, რომ შენი გუნდი არაერთხელ დაინტერესებულა და არაერთხელ გიმუშავეთ ამ თემაზე, ამჯერად რა გახდა მიზეზი, რომ ჩვენ კვლავ საუბრობთ ჰაერის ხარისხზე? ნანიკო, მართალი ხარ, ეს არის ერთ-ერთი აქტუალური თემა, არა მარტო ჩვენთვის და ჩვენი გადაცემისთვის, ზოგადად ყველასთვის და მთელი მსოფლიოსთვის, საზოგადოებისთვის, განსაკუთრებით ჩვენთან, როდესაც ჩვენ ყოველდღიურად გავდივართ და ვსუნთქავთ იმ ჰაერს, რომელიც უკვე არათუ შეგრძნებადი ხილულია, ყოველდღე ჩვენ შეგვიძლია ვუყუროთ, როგორი დაბინძურებულია ჰაერი, იმიტომ რომ ეს უკვე ნამდვილად თვალნათლივ გამოჩნდა. სწორედ ამ თემაზე იმუშავა აუდიტის სამსახურმა, არა მხოლოდ შიგნით მან დასკვნა გამოაქვეყნა სამსახურის დასკვნა გამოქვეყნდა შარშან, კონკრეტულად საქართველოში მიმდინარე მოვლენას და რატომ არის ჰაერი ესეთი დაბინძურებული, ამის შესახებ დასკვნა მათ გასულ წელს და თუმცა ეხლა ამ დასკვნის ამ შემთხვევაში საუბარი არის საერთაშორისო აუდიტზე, სადაც 15-მა ქვეყანამ მიიღო მონაწილეობა და თითოეული ქვეყანა შეაფასა ის მდგომარეობა თუ როგორ შეასრულა ევროდირექტივა. ევროპის ქვეყნები არის ისეთი ქვეყნები, როგორც არის ბულგარეთი, პოლონეთი, შვეიცარია, ესტონეთი, სხვათა შორის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სწორედ ესტონეთს ჰქონდა და ასევე ამ აუდიტის სამსახურისგან დამოუკიდებლად თავისი ანგარიში სუფთა ჰაერზე და სახელმწიფოს მიერ შესრულებულ თითოეულ ქმედებაზე, რამდენად შესრულდა თუ ვერ შესრულდა, ეს გამოქვეყნა სახალხო დამცველმა, ჩვენ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელიც გვეყოლება სტუმრად და სწორედ ეს ორი მნიშვნელოვანი ამბავი არის, რომელიც ეხება ჰაერს. რატომ არის დღეს ის მდგომარეობა, როგორიც არის და ეს მდგომარეობა არის ნამდვილად ძალიან რთული. ნამდვილად საგანგაშო. კითხვები, რომელიც საერთაშორისო აუდიტმაც დასვა, იყო საკმაოდ მწვავე. იმიტომ რომ აქ საკმაოდ სქელი დოკუმენტია, სადაც წერია რა ვერ შეასრულა კონკრეტულმა ქვეყანამ და ჩვენ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გვაინტერესებს საქართველო და გვაინტერესებს ჩვენი ქვეყანა, რა ვერ შეასრულა და ის რაც შეასრულა რატომ არ იძლევა სწრაფ ეფექტს, ანუ რამე ეფექტი გვაქვს, ანუ წინ გადადგმული ნაბიჯი არის ჰაერთან მიმართებაში თუ საერთოდ არ გვაქვს? ელოდებიან წინ გადადგმულ ნაბიჯს ჰაერთან მიმართებაში მას შემდეგ, რაც თუნდაც 1 წელი დასრულდება, როდესაც ტექნიკური დათვალიერება შემოვა, იმიტომ რომ ჩვენთვის საქართველოსთვის მთავარი დამაბინძურებელი არის სწორედ ავტოტრანსპორტი. მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით 60-70% ავტოპარკის საქართველოში ჯერ კიდევ 20 წლის და ძველი არის. და
ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის კონკრეტულად თბილისისთვის ამ შემთხვევაში მშენებლობა, რომელიც წარმოშობს სწორედ იმ წვრილ ნაწილაკებს, ეს არის PM10 და PM2.5, რომელიც თვალით არის უხილავი და რომელიც პირდაპირ ჩაედინება ჩვენს ორგანიზმში. მოდით პირველი დასკვნა, რომელიც სწორედ აუდიტის სამსახურმა საერთაშორისო დასკვნა დადო, მისი წარმომადგენელი შემოვიყვანოთ ჩვენ სტუდიაში, ეს არის თორნიკე შერმადინის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ეკონომიკური საქმიანობის დეპარტამენტის უფროსი. თორნიკე რამდენიმე წლის წინ მუშაობდა ევროპის აუდიტთა გაერთიანებაში, სადაც სულ ცოტა ხნის წინ ეს ანგარიში მომზადდა. მოგესალმებით, ბატონო თორნიკე, პირველ რიგში ის 15 ქვეყანა, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ამ ანგარიში, რომელიც შევიდა ამ ანგარიში, ჩვენ რომელ ადგილზე ვართ დაახლოებით, ვართ ძალიან ბოლოს, ვინც ვერ ასრულებს ამ უშუალოდ მითითებებს თუ მაინც რაღაცა დაწინაურება იქნება. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. როგორც თქვენ უკვე განაცხადეთ, ან მონაწილეობა ამ საერთო აუდიტში მიიღო 15-მა ევროპულმა ქვეყანამ, ერთადერთი არაევროპული ქვეყანა იყო ისრაელი, ასევე მონაწილეობდა ევროკავშირის აუდიტორები, რომლებიც არიან ევროკავშირის 28 წევრი ქვეყნის ერთობლივი აუდიტორები და ეს აუდიტი დაიგეგმა სწორედ მათთან თანამშრომლობით. ჩვენი აუდიტორები იყვნენ დაგეგმვის ეტაპზე ჰააგაში, შემდგომ უკვე დასკვნით ეტაპზე ვარშავაში და საკმაოდ მასშტაბური აუდიტი გამოვიდა, რისი პრეცედენტიც აქამდე არ ყოფილა. ანუ მონიტორინგს ყველა ერთად ატარებდით ამ ქვეყნებში, რომელიც ანგარიში შევიდა? მოგახსენებთ, ანუ როგორ მოხდა, ანუ ყველა ქვეყანამ თავ-თავის ქვეყანაში ჩაატარა აუდიტი, მათ შორის ჩვენ საქართველოში, ჰოლანდიელებმა ჰოლანდიაში, ესპანელებმა ესპანეთში და ასე შემდეგ, ხო? შემდგომ უკვე მოხდა აი ამ შედეგების შეჯამება და ერთობლივი აუდიტის ანგარიშის სახით ამის წარმოდგენა და გამოქვეყნება. ჩვენი ადგილი სად იყო ამ 15 ქვეყანაში? როგორც ასეთი რეიტინგი არ შედგენილა, თუმცა ანუ არის გარკვეული საკითხები, სადაც ვართ ცოტა უფრო წინ სხვა ქვეყნებზე, არის გარკვეული სხვადასხვა კრიტერიუმები იყო აქ მთავარი. ზოგადად ევროპაში აღმოჩნდა ერთადერთი ქვეყანა ესტონეთი, რომელმაც ყველა ასე ვთქვათ მოთხოვნა ევროკავშირის დირექტივა დააკმაყოფილა. თუ ვიცით, აი რა აღონისძიებები გაატარეს, რომ შეძლეს, ვთქვათ, მოკლედ თუ არ ვიცი გრძელვადებში ამ სტანდარტების დაკმაყოფილება. ანუ აუდიტის შედეგად რა რეკომენდაციებიც გაიცა, სწორედ ამ რეკომენდაციების კარგად შესრულების, ასე ვთქვათ, კარგად შესრულება იყო იმის წინაპირობა, რომ მათ მიაღწიეს იმას, რომ ჰაერის ხარისხი აქვს საკმაოდ მაღალი. ანუ ის რეკომენდაციები აღნიშნავს, რომ ამ 15 ქვეყანაში ყველაზე კარგი ჰაერის ხარისხი აქვს ესტონეთს. დიახ, ანუ ეს მაგას ნიშნავს, რომ შვეიცარიაზე უკეთესია. შვეიცარიაზე უკეთესია. ანუ აქ არის გარკვეული როგორ ხდება, კიდევ ერთხელ გეტყვით, ანუ სხვადასხვა ადგილებში შეიძლება ერთ ქალაქში იყოს კარგი მდგომარეობა ჰაერის ხარისხის მიმართულებით, მეორე ქალაქში დედაქალაქში იყოს უკეთესი და გვერდზე სხვა ქალაქში იყოს უფრო ცოტა მძიმე, ანუ და აქ არის გასაშუალოებული აღებული შედეგები და აი ამის საფუძველზე ესტონეთი იყო მნიშვნელოვანი არის, თქვათ, ჩვენთვის რა იყო ყველაზე რთული შესასრულებელი და რა ვერ შეასრულა საქართველოს სწორედ იმ აუდიტის დასკვნის მითითების შესაბამისად და როგორ უნდა მივიღოთ შედეგი, თუ თქვათ, ბევრჯერ არ შესრულდება კონკრეტული მითითებები. რა დირექტივები იყო, რაც ვერ შევასრულეთ? მოგახსენებთ, ჩვენ ანუ ეს აუდიტი იყო საკმაოდ მასშტაბური, 4 აუდიტის ობიექტი ყავდა. ეს იყო გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, იყო მერია, იყო ინფორმაციის და განათლება გარემოს ეროვნული სააგენტო, ინფორმაციის ცენტრი და თბილისის საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი. ანუ ყველა მიმართულებით ჩვენ გავეცით რამდენიმე რეკომენდაცია. მარტივად რო გვითხრათ, შეიძლება რა უწყებას რა უნდა გაეკეთებინა. დიახ. მაგალითად, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს უნდა დაემტკიცებინა ერთიანი ეროვნული სტრატეგია, სამოქმედო გეგმა, სადაც კონკრეტულად არის გაწერილი, თუ რა ქმედებები უნდა განახორციელოს თითოეულმა პასუხისმგებელმა უწყებამ იმისათვის, რომ ამ მიმართულებით გაკეთდა ეს
ამ გეგმაზე დიდი ხანია საუბარი, ჯერ კიდევ არ სამოქმედო გეგმა ჯერ კიდევ არ გამოუქვეყნებია გარემოსტატიის იყო სხვადასხვა ეტაპები ნეაპორი ეგრეთ წოდებული იყო სხვა წლებისთვის, რომლის დასრულებასაც უნდა მოყოლოდა ეგრეთ წოდებული ნიაპ 3-ის დამტკიცება. ჩვენი აუდიტის პერიოდში ნიაპ 3 დამტკიცებული არ იყო უკვე შემდგომი წლების 2017-2021 წლების სტრატეგია, თუმცა ჩვენს მიერ გაცემული რეკომენდაციის შედეგად ეს პროცესი დაჩქარდა და ეხლა უკვე დამტკიცებულია ის სამოქმედო გეგმა, რამაც უნდა მიგვიყვანოს იმ შედეგებამდე. სახელმწიფო იმისათვის, რომ ესტონეთი შეიძლება ვერასოდეს ვერ გავხდეთ, მაგრამ გავხდეთ მე-10 ან მე-9 ვთქვათ იმ ევროკავშირის ქვეყნებში, რომელიც არის ანგარიშში. მაგალითად, უნდა შემუშავდეს მოდელირების და პროგნოზირების სისტემა, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდ სირთულეებთან დაკავშირებული და ფინანსებთან. ანუ ტექნიკური საშუალებებით ხდება სხვადასხვა ადგილებში ხარისხის გაზომვა, შეფასება და შემდგომ უკვე ამის განზოგადება მთლიანად მთელს მასშტაბზე საქართველოს ტერიტორიაზე. ეს მოდელირების სისტემა არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, ეს მოდელირების სისტემა არა მარტო ამ ცენტრების დამატებას გულისხმობს, არამედ სხვა ინფორმაციის დამატებას, მაგალითად, რამდენი ავტომობილი გადაადგილდება ამა თუ იმ უბანში, რა მშენებლობები, საკმაოდ მასშტაბურია და ბევრი ინფორმაციის ჩამატებას მოითხოვს. ინფორმაცია ერთი არის, აი ამ პერიოდში, როდესაც თქვენ იკვლევდით დაბინძურებული ჰაერის მიზეზებს, მთავარი პრობლემა რა იყო? მთავარი პრობლემა იყო ავტოსატრანსპორტო საშუალებები. ჩვენ ამიტომ გავაკეთეთ კონცენტრაცია, ჩვენი აუდიტის მასშტაბი შევზღუდეთ, დავუვიწროვეთ და უფრო მეტი აქცენტი გავაკეთეთ დედაქალაქში ავტოსატრანსპორტო საშუალებების მიერ დაბინძურებაზე, ჰაერის დაბინძურებაზე. საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოხდა თქვენს რიგებში თუ? საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოხდა, ამაზეც მოგახსენებთ. ანუ მთელ საქართველოში ავტოსატრანსპორტო საშუალების 37% არის თავმოყრილი და ამაში არ შედის ის ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც ყოველდღიურად შემოდიან და ბრუნდებიან რეგიონებში. ამიტომ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს რიცხვი, ეს პროცენტული მაჩვენებლები გაცილებით უფრო მაღალია და საკმაოდ მძიმე, ასე ვთქვათ, მდგომარეობა იქნება ამ მიმართულებით დედაქალაქში და ეს იყო ზუსტად მიზეზი. თქვენ როდესაც ჩაატარეთ აუდიტი, მაშინ არ იყო სავალდებულო ტექნიკური დათვალიერება შემოღებული. უბრალოდ დაწყებული ეს დაიწყო 2019 წლის 1 იანვარს. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვათ ერთ წელიწადში რომ გადაამოწმოთ სწორედ იმ რეკომენდაციებს, რაც თქვენ ამ მიმართულებით გაიცით, რამე შედეგი ექნება? რა თქმა უნდა, იმ დროისთვის ტექნიკური ინსპექტირება ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალებისთვის არ იყო სავალდებულო, თუმცა იყო კატეგორიები, იქ არის დაყოფილი, მაგალითად საზოგადოებრივი ტრანსპორტი ხდებოდა ასეთ კატეგორიაში, ვისაც უნდა გაიარა სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება. ჩვენ ბუნებრივია გადავამოწმეთ ეს მიმართულებაც და აღმოვაჩინეთ იმ პერიოდისთვის, რომ ავტობუსების მაგალითად 68%-მა ვერ გაიარა საერთოდ ასეთი ავტობუსები თუ ლურჯი? ეს იყო ყვითელი ავტობუსები საშინელ ბოლს უშვებს და ასევე მიკროავტობუსებიც, რომლებიც ქალაქში საკმაოდ დიდი რაოდენობით მოძრაობს ინტენსიურად. მოადგილემ ჩვენთან ეთერში თქვა, რომ ყველა ამორტიზებული ტრანსპორტი, რომელიც ახლა ემსახურება ჩვენს მოქალაქეებს, სრულად ჩანაცვლებული იქნება ახალი სწორედ ლურჯი ავტობუსები და ის ჯერ არ არის, ამიტომ ჩვენ კვლავ ბინძურდებით იგივე ტრანსპორტით, ხო? 800 ავტობუსი მოძრაობდა ჩვენი აუდიტის პერიოდში, ამ 800 ავტობუსიდან 153 ავტობუსი ჩანაცვლებული უკვე მოახდინა თბილისის მერიამ, ეს არის ლურჯი ავტობუსები და განცხადებები გაკეთდა ჩვენი დასკვნის შემდგომ, რომ კიდევ აპირებენ ამ ავტოპარკის, ასე ვთქვათ, განახლებას წლის ბოლომდე. გარდა საზოგადოებრივი ტრანსპორტისა, სუბუქი ავტომანქანები, თქვენ ესე გქონდათ დაყოფილი, სუბუქი ავტომანქანები, პირადი ავტომანქანები, რამდენად აბინძურებენ გარემოს? რა თქმა უნდა, ბევრი ავტოსატრანსპორტო საშუალება არის მოძველებული, დაახლოებით 90% ავტომობილების არის 10 წელზე ძველი, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე ის შიდაწვის ძრავა არის მწყობრიდან გამოსული და ჭირდება ძალიან სერიოზული
ასე ვთქვათ, შეკეთება. წინააღმდეგ შემთხვევაში ძნელად სავარაუდოა, რომ მათ გაიარონ ტექნიკური ინსპექტირება. დიახ, შესაძლებელია, რომ ბევრი კომპონენტია, ხო, რომელსაც მოიცავს ეს ჰაერის დაბინძურება და შემდეგ რა თქმა უნდა მისი გაუმჯობესება. მნიშვნელოვნად შეიძლება, რომ საბოლოო შედეგები შეცვალოს ერთი კონკრეტული კომპონენტის თქვათ გამოსწორება, ამ შემთხვევაში თუნდაც სატრანსპორტო საშუალებების პრობლემის აღმოფხვრა. რა თქმა უნდა, როგორც მოგახსენეთ, ანუ ავტოსატრანსპორტო საშუალებები არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დამაბინძურებელი და ამის გამოსწორება ძალიან სერიოზულ შედეგს მოიტანს. ჩვენ ერთ-ერთი რეკომენდაცია გავეცით საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის მისამართით, დაჯარიმებების რაოდენობა იყო ძალიან დაბალი. ისეთი ავტოსატრანსპორტო საშუალებებს, რომელთაც უნდა გაევლოთ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება და არ ქონდათ გავლილი. იყო 13%, ანუ ეს ჯარიმების რაოდენობა იყო 13%. ჩვენ შემდგომ უკვე პარლამენტში ქონდა საკომიტეტო ფორმატში ამ საკითხის გატანა, გავიტანეთ ეს საკითხი, სადაც მოწვეული იყო ყველა და ასე ვთქვათ აუდიტის ობიექტი, მათ შორის საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის წარმომადგენელი, სადაც მათ კიდევ ერთხელ განმარტეს და წარადგინეს გეგმა და ჩვენი რეკომენდაციის საფუძველზე მათ დაამატეს, ასე ვთქვათ, კამერებს, ჭკვიან კამერებს ის ფუნქცია, რომ ანუ უკვე აღარ ჭირდება პატრულ ინსპექტორი ამის გადამოწვევებს, ანუ კამერის საშუალებით ხდება ამის დიახ. 2019 ბოლოსკენ რომ წავიდეთ ნეტვორკით, იმ შემთხვევაში, როდესაც რომელიმე კონკრეტული უწყება, ვისაც თქვენ აძლევთ რეკომენდაციას, ვერ ასრულებს. აი ამ შემთხვევაში რა ხდება, ვთქვათ, თქვენ გაქვთ რამე მექანიზმი, რომ ვთქვათ, არ ვიცი, ან აიძულოთ ან სასამართლოში უჩივლოთ, არ ვიცი, აი რა იძულება არსებობს კონკრეტული უწყების მიმართ, რომ უნდა შეასრულონ მან ის რეკომენდაციები, რაც თქვენმა სამსახურმა გასცა. დიახ, ჩვენ ასეთი მექანიზმები, რა თქმა უნდა, გვაქვს. ჩვენ 8 რეკომენდაცია გავეცით ამ აუდიტის განმავლობაში. ამ 8 რეკომენდაციიდან 6 არის უკვე შესრულებული, სრულად. 1 არის შესრულების ეტაპზე და ნუ ერთთან დაკავშირებითაც მივიღეთ, ასე ვთქვათ, გეგმა. ეს საპატრულო პოლიციის მაგალითი გითხარით უკვე, რომ ანუ ეს შესრულებულია. ეროვნული სტრატეგია უკვე დამტკიცებული არის. ჯარიმები იყო ძალიან მცირე, 10 ლარი იყო ფიზიკურ პირზე და ეს ვერანაირად ვერ უზრუნველყოფდა იმის პრევენციას, რომ შეეკეთებინათ ავტომობილი, ეს არის გაზრდილი 50 ლარზე საკმარისი იყო. ალბათ ამის გადახედვა მე ეტაპობრივად მოხდება და შეიძლება შემდგომი სხვა ნაბიჯებიც გადაიღოს. და ამ ყველაფრის ფონზე როდის გეგმავთ, რომ ჩვენ რაღაცა იმ სტანდარტს დავაკმაყოფილებთ, რომელიც კონკრეტულად მითითებული არის ამას წლები დაჭირდება, ეს არ იქნება. რამდენია ეს წლები? 3-4 თუ 7-8? მაგალითად, აი ეს მონიტორინგის სისტემა და მოდელირების სისტემა 2022 წლისთვის არის, ანუ ჩვენ როდესაც გეგმა გამოგვიგზავნეს, წარმოგვიდგინეს 2022 წლისთვის იქნება, ასე ვთქვათ, მზად. ანუ ეს არის საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი და ანუ ეტაპობრივად უნდა გადავიდეთ. რაც შეიძლება რეკომენდაციების შესრულებას, ანუ ჩვენ საპარლამენტო ფორმატში თანამშრომლობთ ხოლმე, როგორც გითხარით, ანუ ჩვენ ამ ანგარიშთან დაკავშირებით ორჯერ ვიყავით პარლამენტში, ერთხელ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის და გარემოს დაცვის კომიტეტის მონაწილეობით და მეორედ საკომიტეტო მოკვლევის ფარგლებში. ასე რომ იქ ისმევა ხოლმე ეს კითხვები აუდიტის ობიექტის მისამართით, მერის მისამართით, სამინისტროების მისამართით და ისინი უკვე იქ წარადგენენ როგორც ჩვენთან, ასევე იქ პარლამენტარების წინაშე წარადგენენ ხოლმე აი ამ საქმედო გეგმას. დიდი მადლობა ჩვენ დრამერწო მე უბრალოდ რამდენი დასკვნას არ წამიკითხავს ბოლო პერიოდში აუდიტის სამსახურის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ღრმა და იმდენად აუცილებელი ამ ქვეყნისთვის, რომ მე არ ვიცი მეორე უწყება ესე რომ მუშაობდეს უღრმესი მადლობა მოგზაურობის მადლობა და სახელმწიფო პოლიტიკა როგორია თიკო ალბათ ამის გარკვევას ჩვენ უკვე შემდეგ ნაწილში შევეცდებით ჩვენს მორიგ სტუმართან ერთად ამავე თემის დაუბრუნდებით, თუმცა ჩვენ შევეცდებით ასევე გავამახვილოთ ყურადღება სახალხო დამცველის ანგარიშზე, რომელიც ეხება ზუსტად ატმოსფერული ჰაერის ხარისხს და შემოგვიერთდება ასევე გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, რომელიც ზუსტად ისაუბრებს სახელმწიფო პოლიტიკაზე ამ მიმართულებით, ასე რომ დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით. იმედის და დაბრუნდა პირდაპირ ეთერში მე გაგაცნობთ რამდენიმე მონაცემს, რომელიც დაბინძურებულ ჰაერზე მოამზადა სახალხო დამცველის აპარატმა. მას ასე გამოიკვეთა საქართველოში ატმოსფერული ჰაერის მნიშვნელოვანი დამაბინძურებლები და ესენია გოგირდის დიოქსიდი, აზოტის დიოქსიდი, აზოტის ოქსიდები, ნახშირბადის მონოქსიდი, მიწისფერა ოზონი, მტვრის მცირე ზომის ნაწილაკები PM10 და PM5, PM2.5. მოდით ახლა გადავხედოთ რა ქმედებებს იწვევს სწორედ ეს დამაბინძურებლები. გოგირდის დიოქსიდი გავრცელების ძირითადი წყაროებია გოგირდშემცველი საწვევის წვა, გაფრქვევები მაზუტზე ან ქვანახშირზე მომუშავე ელექტროსადგურებიდან და მეტალურგიული წარმოებიდან. აზოტის დიოქსიდების ძირითადად ვრცელდება
ავტომობილის გამონაბოლქვით, ბუნებრივი აირის ნამწვით, თბო ელექტროსადგურების გამონაბოლქვით. აქვე აღსანიშნავია, რომ დიზელის მოხმარების შედეგად უფრო დიდი რაოდენობის აზოტის დიოქსიდი გაიფრქვევა, ვიდრე საწვავის მოხმარებისას, თუნდაც ბენზინის შემთხვევაში. ჰაერის კიდევ ერთი დამაბინძურებელია ნახშირბადის მონოქსიდი, მის გავრცელებას იწვევს საწვავის არასრული წვა, რომელსაც იწვევს შიდაწვის ძრავის გაუმართავობა. ჰაერში პირდაპირ არ გაიფრქვევა, თუმცა მნიშვნელოვანი დამაბინძურებელია მიწისპირა ოზონი. მისი ფორმირების პროცესი დამოკიდებულია მზის სინათლეზე, გეოგრაფიულ ფაქტორებსა და პირველად დამაბინძურებლებზე. და ბოლოს ჰაერის უმნიშვნელოვანესი დამაბინძურებელია მყარი ნაწილაკები, რომლის გაფრქვევის წყაროებია ავტოტრანსპორტის სამრეწველო პროცესები, ნარჩენების დაწვა და სოფლის მეურნეობა. ახლა შემდეგი ინფორმაცია უნდა გაგაცნოთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემები, რამდენი ადამიანის სიკვდილის მიზეზი შეიძლება გახდეს დაბინძურებული ჰაერი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით 2016 წელს ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება მსოფლიოს მასშტაბით 4.200.000 ადამიანის ნაადრევი სიკვდილის მიზეზი გახდა. შიდა და ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებამ ერთობლივად 7 მილიონი ადამიანის სიკვდილი გამოიწვია, შესაბამისად სიკვდილიანობის ყოველი 8 შემთხვევიდან ერთის მიზეზი გახდა. ადამიანის ჯანმრთელობაზე როგორ მოქმედებს დაბინძურებული ჰაერი, მყარი ნაწილაკები დაბინძურებული ჰაერი რისი მიზეზი შეიძლება გახდეს და პირველი ისევ კლავაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემები არის, რომ მყარი ნაწილაკები დაბინძურებული ჰაერი შესაძლოა გახდეს ინსულტის მიზეზი. ატმოსფერულ ჰაერში მიწისფერა ოზონის მყარი ნაწილაკების აზოტის დიოქსიდისა და აზოტის ოქსიდების მომატებამ შესაძლოა გამოიწვიოს რესპირატორული დაავადებები. მტვრის მცირე ზომის მყარი ნაწილაკების შესაძლოა გახდეს ფილტვის დაავადების და ფილტვის კიბოს გამომწვევი. მიწისფერა ოზონის მყარი ნაწილაკებისა და გოგირდის დიოქსიდის მატება ატმოსფერულ ჰაერში იწვევს კარდიოვასკულარულ დაავადებებს. აზოტის დიოქსიდი ჰაერში კი შესაძლოა გახდეს ღვიძლის და სისხლის დაავადების გამომწვევი. ეხლა კი კონკრეტულად საქართველოს ჯანმრთელობის მდგომარეობა არსებული მონაცემებით და ისევ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ჰაერის დაბინძურებასთან ასოცირებულმა მავნე ზემოქმედებამ 2016 წელს საქართველოში 6845 ადამიანის სიკვდილი გამოიწვია, მათ შორის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებით დაიღუპა 595 ადამიანი, ინსულტით 1886, გულის იშემიური დაავადებით 4092, ტრაქეას ბრონქებისა და ფილტვის კიბოთი 258, ქვედა სასუნთქი გზების მწვავე ინფექციით 14. და კიდევ ერთი ციფრი, რომელიც აუდიტის სამსახურმა გამოიკვლია, ეს არის, რომ სახელმწიფომ 2016 წელს 120 მილიონ ლარზე მეტი გადაიხადა სწორედ იმ დაავადებებზე სამკურნალოდ, რომელსაც ცალკეული დამაბინძურებლები იწვევს და აქედან 60% იყო გადარიცხული თბილისის კლინიკებზე. მადლობა თიკო, შემოგვიერთდი ისევ, იმიტომ რომ სტუმრები უკვე შემოგვიერთდნენ და უნდა მივესალმოთ მათ. ჩვენი სტუმრები არიან თიკო თინიკაშვილი, სახალხო დამცველის აპარატის სამოქალაქო პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული დაცვის დეპარტამენტის სპეციალისტი, მოგესალმებით და ასევე ნოე მეგრელიშვილი, რომელიც გახლავთ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს უფროსი. მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით. თიკო, პირველი კითხვით თქვენთან გადმოვალ. სათაური, რომელიც თქვენს ანგარიშს აქვს, ეს არის უფლება სუფთა ჰაერზე. არის ეს უფლება საქართველოში ჩვენთვის დაცული და გარანტირებული? რომ ვისუნთქოთ და ვიცოცხლოთ, ასე ვთქვათ, სუფთა ჰაერზე ვიცხოვროთ. ცოტა ხანი მაინც. ჩვენი ანგარიშის მიზანი იყო სწორედ ეს, რომ მოსახლეობისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია, რომ გქონდეს სუფთა ჰაერი, ეს არის ადამიანის უფლება, რომელსაც აღიარებს საქართველოს კონსტიტუცია და სახელმწიფოს ეკისრება ვალდებულებები, რომ უზრუნველყოს ინდივიდების მიერ ამ უფლებით სრულფასოვანი სარგებლობა. გარდა ამისა, ჩვენ გვსურდა გამოგვიკვეთა რა მექანიზმებით ცდილობს დღეს სახელმწიფო, რომ უზრუნველყოს ეს ყოველივე, როგორც ცდილობს, რომ შეამციროს გაფრქვევები და მისგან მომდინარე ის რისკები, რაზეც უკვე როგორც ცდილობს, ძალიან საინტერესოა. ამისთვის ჩვენ გამოვიკვლიეთ საქართველოს კანონმდებლობა, რამდენად შეესაბამება ის ევროკავშირით აღებულ ასოცირებით აღებულ ვალდებულებებს, აგრეთვე რა არის მთავარი დამაბინძურებლები და როგორ აკვირდება სახელმწიფო დაბინძურების დონეს საქართველოში. ასევე იზომება თუ არა რა გავლენა აქვს ეროვნულ დონეზე დამაბინძურებლებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. კანონმდებლობა რა დონეზეა? დღეს რამდენად არის შესაბამისობაში
რამდენადაც არის მოთხოვნა. ან პირველ რიგში ევროკავშირთან დაკავშირებით ჩვენ განვიხილეთ ძირითადად ორი ასპექტი, ეს არის მონიტორინგის სისტემა, რაც გვთავაზობს ევროკავშირის ასოცირების შეთანხმება და მასში გათვალისწინებული დირექტივები. ეს არის რომ სახელმწიფოს ტერიტორია უნდა დაიყოს დაბინძურების დონეების მიხედვით, სადღაც დონის დაბინძურება გვაქვს ამის თაობაზე სახელმწიფო უნდა იყოს ინფორმირებული და ამის შემდეგ ინფორმაცია საქართველოში თქვა რომელი უბანი, რომელი ქალაქია. წერეთელი თბილისში, მაგრამ საქართველო დიდია. კი ბატონო, სტანდარტი რაც არის ჯერ იმაზე რომ თქვათ, ანუ დაყოფილი ტერიტორიების შედეგად შემდეგ უნდა განისაზღვროს რა მეთოდით დააკვირდება თითოეულ დანაყოფში სახელმწიფო დაბინძურების დონე, სადაც ეს ზედაზღვარს ხდება, უკვე აუცილებლად სტაციონარული, ანუ ობიექტი უნდა დაამონტაჟოს და იმით უნდა დააკვირდეს საქართველოში. უკვე აკეთებს. გარემოსანობის აკეთებია, თუმცა რადგან არ არის დაყოფილი ასე თქვა ტერიტორია საქართველოსი, არ იძლევა ეს დაკვირვება სრულ სურათს. თუმცა ჩვენ ამ სტუდიაში ვისაუბრია არაერთხელ კონკრეტულად მაგალითად თბილისის მაგალითზე, თუმცა რა თქმა უნდა გეთანხმებით რომ თბილისი ასე ვთქვათ მოიცავს ბუნებრივია მთლიანად საქართველოს პრობლემას და ვიცით რომ აი გარკვეული ვთქვათ უბნები იგივე წერეთელი იქნება თუ სხვა არის განსაკუთრებით დაბინძურებული. თუმცა ჩვენ ამან მოგცა კი რეალურად იმის შესაძლებლობა რომ გაგვეუმჯობესებინა რაიმე კუთხით ეს შედეგები. დიახ, თბილისის გარდა სულ მთლიანად 6 ქალაქში აკვირდება გარემოს ეროვნული სააგენტო ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებას და საინტერესო სიახლე არის ის რომ რეალურ დროში ჩვენ შეგვიძლია რომ პლატფორმის საშუალებით დავაკვირდეთ ამ მონაცემებს. თუმცა პრობლემა არის ის რომ რადგან მონიტორინგის სისტემა არ არის სრულყოფილი, ვერ ხდება შეფასება რა გავლენა აქვს მას ჯანმრთელობაზე. ანუ ჩვენ როდესაც გამოვითხოვეთ დაავადებათა და კონტროლის ცენტრისგან ეს მონაცემები ხდება თუ არა კვლევების ჩატარება, მათ სწორედ მონიტორინგის სისტემაზე მიგვითითეს და გითხრეს რომ ამ ეტაპზე რადგან არ აქვს სრულყოფილი ინფორმაცია ვერ ხდება ასეთი კვლევების ჩატარება. აუდიტმა ყველაზე კარგი პასუხი გასცა ამას 120 მილიონზე მეტი არის დახარჯული იმ ადამიანებზე იმ დიაგნოზე, რომელიც სწორედ გამოწვეულია ჰაერის დაბინძურებით, რაც იმას ნიშნავს, რომ სავალალო მდგომარეობა გვაქვს დღეს საქართველოში, თქვენთან გადმოვალ ნოე. საბედნიეროდ სავალალო მდგომარეობა ნამდვილად არ გვაქვს და ეს 120 მილიონი არ არის პირდაპირ ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული, ეს 120 მილიონი არის ყველა იმ დაავადებასთან დაკავშირებული, რომელიც შეიძლება გამოწვეული იყოს ჰაერის დაბინძურებით. ანუ ეს დაავადებები რა არის გამოწვეული, ამას ვერ ვიკვლევთ. დიახ, ამიტომ არ მინდა რომ არასწორი ინფორმაცია მივაწოდოთ იმ მოსახლეობას, იმიტომ რომ გულწიძავთო დაავადებები შეიძლება უამრავმა სხვა ფაქტორმა და შეიძლება კი იწვევს კიდევაც იგივე ფილტვის დაავადებები, თამბაქოს მოხმარება და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან ზოგადი შეფასება, ესე ვთქვათ, არ შეიძლება ითქვას, რომ 120 მილიონი დაიხარჯა იმის გამო, რომ ატმოსფერული ჰაერი ესეთი დაბინძურებული. ატმოსფერული ჰაერი, რა თქმა უნდა, დაბინძურებულია და დაბინძურებულია კონკრეტული პარამეტრებით, აი ეს პარამეტრები რაც ჩამოთვალეთ, იქიდან მხოლოდ ორია პრობლემური საბედნიეროდ ქვეყანაში, ეს არის მყარი ნაწილაკები, ეს უწვრილესი ზომის მყარი ნაწილაკები და განსაკუთრებით PM10, PM2 ნახევარი ვთქვათ, შარშან 2018 წელს არც ერთ სადგურზე არ აჭარბებდა ევროპაში. ცოტა რომ განმარტოთ შეიძლება, იმიტომ რომ შესაძლებელია მაყურებელს. ეს არის უმცირეს ზომის მყარი ნაწილაკი, რომელიც რაც უფრო მცირეა, მისი ზომა მით უფრო საშიშია. შენებლობების დროს, ჯანმრთელობის, რომელიც წარმოიქმნება არა მარტო შენებლობის დროს, იგივე დიზელის საწვავის მოხმარების დროს, შეშის მოხმარების დროს ძალიან დიდი რაოდენობით გაიფრქვევა, დიახ. და ბუნებრივი წყაროები არსებობს, რა თქმა უნდა, ეს არის მათ შორის ტრანსსასაზღვრო დაბინძურება, ეგრეთ წოდებული საჰარის მტვერის გავრცელება საქართველოზე, არის ბუნებრივი ამტვერება. ანუ ბუხარში შეშალს რო შევუკეთოთ, ეს არ არის. არანაირად არ არის ჯანმრთელი და სუფთა საწვავი, გაცილებით უფრო სუფთა საწვავია ბუნებრივი აირი ვიდრე შეშა. რადგან დამობინძურებებზე საუბრობთ, სახალხო დამცველსაც უწერია თავის ანგარიშში, თავის კვლევაში, რომ ატმოსფერული ჰაერის ხარისხის სტანდარტები ფარავს საერთოდ არის ზომება ახალი ტექნიკური რეგლამენტით და ესენი არის დარიშხანი, კადმიუმი, ვერცხლისწყალი, ნიკელი, ბენზაპირენი ან სხვა პოლიტიკური არომატული ნახშირწყლები. ამის გაზომვა უნდა ხდებოდეს და არ ხდება. ჩვენ გვაქვს რაღაც ვადები, როდესაც რა ვადებში უნდა დავიწყოთ და აუცილებელი არის თუ არა, რომ ვიცოდეთ, გვაქვს თუ არა ეს დამაბინძურებლები ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ამის მონიტორინგი უნდა წარმოიდგინოს და წელს მძიმე ლითონების აი დარიშხანი, ნიკელი და კადმიუმის მონიტორინგი დაიწყება, უკვე ყველა ტექნიკური შესაძლებლობა შეძენილი აქვს ჩვენს გარემოს ეროვნულ სააგენტოს. რა თქმა უნდა, ვადები გვაქვს ასოცირებით თუ როდის უნდა დავიწყოთ ამის მონიტორინგი. ძალიან დიდი ალბათობით მძიმე ლითონების პრობლემა ჩვენთან არ იქნება, იმიტომ რომ მძიმე მეტალურგია ძალიან სუსტად არის განვითარებული საქართველოში და პრობლემა არის ისიც. ყუის პრობლემა არ არის საბედნიეროდ, ყუის ყველა შედეგი ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ყველა შედეგი გვაქვს. არც საწვავში არის 250 სინჯი იქნა შარშან აღებული ბენზინის და შვეიცარიულ ლაბორატორიაში იქნა გაგზავნილი და არც ერთ მათგანში არ დაფიქსირდა ყუის შემცველობა და ატმოსფერული ჰაერის ხარისხსაც რომ ზომავთ, იქ არც ერთ შემთხვევაში არ ფიქსირდება ყუის შემცველობა, ზღვის გადაჭარბება და ხშირ შემთხვევაში ევროპულ ნორმაზე გაცილებით უფრო დაბალია ყუის შემცველობა.
შემცველობა. უნდა ვისაუბროთ იმ დაბინძურებებზე, რაც მართლა პრობლემურია, ეს არის აზოტის ორჟანგი, გარდა მყარი ნაწილაკების, ანუ ტრის უმცირესობის ნაწილი. აზოტის ორჟანგი ეს არის არასრული წვის პროდუქტი და ის პირდაპირ კავშირშია წვის ხარისხთან, ანუ ავტომობილების წვის სისტემის გამართულებას. უფრო ძველი პარტიების ხო? დიზელზეც რო ვთქვათ ორი სიტყვით, რომ ვიცით, რომ დიზელი ესეთ ცუდ გავლენას ახდენს ჩვენს საზოგადოებაზე და ჰაერზე, ხო? არ შეიძლება სახელმწიფომ რაღაც რეგულაციები მიიღოს, რომ კარგი ხარისხის დიზელი იქნა შემოტანილი, ან შეიზღუდოს იმ მანქანების შემოყვანა, რომელიც დიზელზეა. მაგას კიდევ ბარემ დავამატებ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი თბილისში ახალი, რასაც ასე ველოდებით, სწორედ დიზელზე იმუშავეს. ეს რამდენად გამართლებული არის, როდესაც ესეთი დაბინძურება გვაქვს. მოგახსენებთ, პირველ რიგში დიზელის ხარისხთან დაკავშირებით გეტყვით, რომ წელს 2019 წლის 1 იანვარს ევრო 4-ზე ავიდა დიზელის სტანდარტი და მომავალ წელს ევრო 5-ზე ავა, ეს უკვე გაწერილია კანონმდებლობით. რაც შეეხება დიზელის ტრანსპორტი არ არის საბედნიეროდ საქართველოში არის ისეთი პოპულარული როგორც ეს ევროპაში, იმიტომ რომ ევროპაში კლიმატის პოლიტიკის ფარგლებში წლების განმავლობაში წახალისებული იყო დიზელის საწვავის, დიზელზე მომუშავე ავტომობილების, ჩვენთან დაახლოებით 20%-ია ავტომობილების მხოლოდ დიზელზე მომუშავე, ამიტომ დიზელის საწვავი ხელაზე გავლენას ვერ ახდენს ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებაზე, როგორც ბენზინზე მომუშავე ავტომობილები, თუმცა რა თქმა უნდა ხარისხი როგორც აღნიშნე გაუმჯობესდება, სასურველია რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჩანაცვლოს გაცილებით უფრო სუფთა ტექნოლოგიებით და გეგმაში არის და ვიცი რომ ჰიბრიდების შემოყვანაც იგივნება და ელექტროავტობუსების, თუმცა რეალობა ის არის, რომ დიზელზე მომუშავე ავტობუსი თუმცა გაცილებით უფრო სუფთა ტექნოლოგიის ევრო 6 სტანდარტის ევრო 6 დიზელი ჩვენ თუ არ გვექნება ევრო 6 სტანდარტის ავტობუსში ისე უნდა ჩავესხოთ ევრო 4-ის დიზელი და ამ შემთხვევაში რა იქნება და როგორც მერიამ დაგვპირდა ესე თქვა შემოიტანს სპეციალურად ევრო 6 სტანდარტს ევრო 6 ავტობუსების ევრო 6 და ევრო 5 შორის სტანდარტ შორის დიზელის სტანდარტ შორის განსხვავება არის ძალიან მცირე. ყველა ის უმთავრესი პარამეტრი როგორც არის გოგირდის შემცველობა. ანუ გოგირდზე არის საუბარი, რომელიც ყოველთვის გადაჭარბებული იყო ბოლო წლების განმავლობაში. უბრალოდ მე რამდენადაც მახსოვს, როდესაც თქვენმა უწყებამ ჩაატარა კონტროლი სწორედ დიზელში გოგირდის შემოქმედებასთან დაკავშირებით, ნორმას კი შეესაბამებოდა, თუმცა ნორმა ჩვენი სტანდარტით იყო გაცილებით მაღალი დადგენილი, ვიდრე არის ევროპის ქვეყნებში. თქვათ თუ ევროპის ქვეყნებში 10 იყო, ჩვენთან იყო 200 და ამ ნორმას აკმაყოფილებდა ჩვენი დიზელი. ეს ხომ არ არის რეალური და ნორმალური. წელს უკვე და ამიტომ ჩვენ ვიძახით წლები, რომ ჩვენი დიზელი არის სუფთა და კარგი. არის ნორმაში სტანდარტთან შესაბამისობაში, თუმცა სტანდარტი არ არსებობს. კი ბატონო, სტანდარტი როგორც აღნიშნეთ, წელს ევრო 4 გახდა, ანუ გამკაცრდა, ორჯერ გამკაცრდა ვიდრე შარშან გოგირდის მიმართებით და მომავალ წელს თანამედროვე ევროპულ სტანდარტს გაუთანაბრდება გოგირდის კუთხით და რაც თავია ჩვენი მონიტორინგი, ეს თანამედროვე ავტომატური მონიტორინგის სადგურები და ინდიკატორული გაზომვები, ყველა მათგანი აფიქსირებს, რომ გოგირდის შემცველობა არის ძალიან დაბალი ნორმასთან შედარებით. დისტრიბუტორებს ვინმე მონიტორინგის სამსახური, რომ ისინი იცავენ ამ რეგულაციებს. რა თქმა უნდა, მთელი სქემა შეიძლება ითქვას საწვავის ხარისხის შემოწმების პირველ რიგში საბაჟო უწყება ამოწმებს, მას ძირითადად დოკუმენტების საფუძველზე და მათ უნდა კონდეთ საერთაშორისო ლაბორატორიის და შემდეგ უკვე ჩვენი ზედამხედველობის დეპარტამენტი გადის უკვე რეალიზაციის პუნქტებზე საბოლოოდ რას ვისხავთ ავტომობილში ის რომ შემოწმოთ და როგორც აღნიშნე შარშან 153 ბენზინგასამართ სადგურზე შემოწმდა საწვავის ხარისხი 250-ზე მეტი სიმჯი იქნა აღებული და ანუ მონიტორინგი მიმდინარეობს საკმაოდ გააქტიურდა საბედნიეროდ ეს ძვირი სიამოვნებაა სიმართლე ვთქვათ თუმცა წელსაც გაგრძელდება ეს განსაკუთრებით დიზელის კუთხით რადგან გამკაცრდა სტანდარტი მე უბრალოდ ამონარიც ანგარიშიდან წაგიკითხავთ აუდიტის სამსახურის სადაც წერს რომ გამოწვევად რჩება დიზელის საწვავში გოგირდის შემცველობის ზღურული მნიშვნელობა რაც არსებითად შეუსაბამოა ევროპულ სტანდარტთან წერს აუდიტის და ამაზე თქვათ უკვე დიდი ხანია მიდის საუბარი მე მაინტერესებს ახალტვენთიკო თქვენ თუ გაქვთ ანგარიში გამახვილებული ყურადღება სწორედ დიზელის უხარისხო დიზელზე და არის თუ არა რეკომენდაციის სახით გაცემული სახელმწიფოსთვის რომ მაქსიმალურად შეამციროს დიზელის საწვავი და თქვათ პირიქით არ წაახალისოს როდესაც საქმე ეხება საზოგადოებრივი ტრანსპორტის დიზელზე მომუშავე საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემოყვანას. კი ბატონო, ჩვენ გვეწერა ანგარიში, რომ დიზელის საწვავი არის განსაკუთრებით პრობლემური, მასში გოგირდის შემცველობა 5-ჯერ აღემატება ევროპულ ნორმას. 2020 წლამდე გვექნება ის მოცემულობა, თუმცა 2020 წელსაც არ გაუტოლდება евро 6 სტანდარტს, ანუ არ იქნება ეკოლოგიურად ისეთი სუფთა, როგორც არის ევროპაში ბენზინი. ამ შემთხვევაში რა უნდა ქნას სახელმწიფო ისიც რომ სტანდარტი შეიცვალოს, რატო არ უნდა იყოს მაშინ თანხwebdriverში? გოგირდის კუთხით евро 6 და евро 5 არანაირად არ განსხვავდება ერთმანეთთან. 10 ტიპი
ჯერ მხოლოდ და წელს ევრო 4-ზე მომავალ წელს თან ევრო 6-საც გაუტოლდება გოგირდის კუთხით დიზელის შემცობა, იმიტომ რომ ევრო 6-იც და ევრო 5-იც გოგირდი არის ერთნაირი. და მაშინ რატო არ იქნება? ეკოლოგიურ მახასიათებებზე, რაც ანუ უფრო მეტი არის ევრო 6-ში გაწერილი და ანუ უფრო დიდ გარანტიას იძლევა ევრო 6-ის სტანდარტი, რომ იყოს ბენზინი და დიზელი ორივე ჯანმრთელობისთვის რაც შეიძლება უსაფრთხო. დიზელი მაინც რჩება ჯერ კიდევ პრობლემურ ამბად ჩვენს ამ ჰაერის დაბინძურების მიმართულებით. კიდევ აი მნიშვნელოვანი რა გამოიკვეთა თქვენი კვლევის შედეგად, თქვა რა არის კიდევ ძალიან რთულად რაც აბინძურებს ჰაერს. მშენებლობაზე მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება. რამდენად უკავია ერთ-ერთი მთავარი როლი იმ მშენებლობის შედეგად წარმოქმნილ მტვერს, რაც თუნდაც დედაქალაქში ხდება. კი, უბრალოდ სანამ მშენებლობაზე გადავალთ დიზელის საწვავის ხარისხის კონტროლზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება, ჩვენ როგორც გამოვითხოვეთ ინფორმაციები და მივიღეთ მონაცემები, ანუ გამოიკვეთა რომ ძალიან ცოტა იმ სადგურების რაოდენობა, სადაც წლის განმავლობაში ბენზინის და დიზელის ხარისხი მოწმდება ყველა იმ ნორმაზე, რომელიც გაწერილია საქართველოს კანონმდებლობით. მაგალითად, თუ 2016 წელს შემოწმდა 9 სადგური, შემდეგ 2017 წელს შემოწმდა 18 სადგური, 2018 წელს გასაგებია რომ შემოწმდა 100-ზე მეტი სადგური, თუმცა უმრავლესობაში მხოლოდ ბენზინი შემოწმდა და ბენზინში მხოლოდ ტყუის შემცველობა. ანუ გოგირდი და დიზელი, რაც არის განსაკუთრებით პრობლემური, არ მოწმდება იმ სიხშირით, რაც უნდა მოწმდებოდეს და ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომ მონიტორინგის სისტემა დაიხვეწოს. რაც შეეხება მშენებლობის სექტორს, აქაც გარკვეული პრობლემები გვაქვს კანონმდებლობის კუთხით, ანუ კანონმდებლობა დღეის მდგომარეობით არ არეგულირებს გაფრქვევებს ჰაერში სამშენებლო საქმიანობის შედეგად. სწორედ ახალ მოხდა ასეთი კანონპროექტის ინიცირება საქართველოს პარლამენტში, თუმცა მხოლოდ თბილისის ტერიტორიას ფარავს. როდიდან შევაძალაში, ან როდიდან მოხდება? მას შემდეგ რაც პარლამენტი განიხილავს და დამტკიცდება, კანონის სახით მიიღებენ, შემდეგ ვნახავთ როდის შევაძალაში. რატომ მხოლოდ თბილისი რა დააშავა სხვა ქალაქებმა? რუსთავში თქვა ისე შეიძლება იყოს. კაცში საშინელი დაბინძურებული გარემო. ჩვენ გქონდა ამაზე საუბარიც, ანუ ჩვენი რეკომენდაცია ერთ-ერთი იყო, რომ ეს კანონმდებლობა ჩვენ გქონდა ნანახი თბილისის მერიის მიერ მომზადებული კანონპროექტი და ჩვენი რეკომენდაცია იყო, რომ მთელ საქართველოზე გავრცელებულიყო ასეთი მოწესრიგება და პარლამენტს მიმართავდით რეკომენდაციით, რომ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში გაეწერა ეს ნორმა, რომელიც იქნებოდა ზოგადი ხასიათის და არა კონკრეტულ მუნიციპალიტეტზე მიმართული. გარდა ამისა, მშენებლობაზე რაც საუბრობთ, მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ამ რისკებს, რაც მშენებლობის შედეგად ჯანმრთელობას წარმოეშვება, მნიშვნელოვნად ამცირებს გამწვანებული ფართების რაოდენობა. ანუ რამდენი არის ერთსულ მოსახლეზე გამწვანების მაჩვენებელი, თუ არის ეს გამოთვლილი არ არის თბილისში. თბილისის შემთხვევაში გამოთვლილი არ არის. სხვა კანონი არსებობს, როდესაც ადამიანი კომპანია აშენებს რაღაცა კონკრეტულ შენობას, იქ პროცენტულად გადანაწილებული უნდა იყოს რეკრეაციული ზონა და ეს თუ კონტროლდება ზოგადად. კი, ანუ ამის კონტროლი ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ არ დაგვიყენებია, ჩვენ უბრალოდ შევაფასეთ რამდენად ამწვანებს მუნიციპალიტეტი, მერია, საკრებულო მის ტერიტორიას. ანუ მიღებული არის რომ 1 კვადრატულ მეტრზე რამდენი მწვანე საფარი უნდა იყოს და თბილისში ეს დათვლილი არ არის, არ ვიცით უბრალოდ რამდენი არის. კი, სხვა მუნიციპალიტეტებში არავინ რომ გული არ გაგვისყდეს ყველას ერთად. ხო, ქუთაისში მაგალითად რუსთავში და ბათუმიდანაც გამოვითხოვეთ ეს ინფორმაციები და 5-8 კვადრატული მეტრია თვითონ. როდესაც ბერლინში არის თქვათ 168. კი, ანუ 25 კვადრატულ მეტრს ყველგან აღემატება თითქმის ევროპაში ეს მაჩვენებელი ზოგან 100-საც კი ხდება, ამიტომ საქართველოს მონაცემები ეს პირდაპირ აისახება ადამიანის ჯანმრთელობაზე. დიახ, ანუ ძირითადად ამცირებს იმ რისკებს გამწვანებული ფართების რაოდენობა, რაც დამაბინძურებლებს აქვს, ან ჰაერის დამაბინძურებლებს აქვს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ორივესთან საუბარი გადავიტანოთ ტექნიკურ დათვალიერებაზე. ჩვენ ძალიან დიდ შედეგებს ველოდებოდით, როდესაც მოვითხოვდით საზოგადოებაც, არასამთავრობო ორგანიზაციებიც, სახალხო დამცველით ტექნიკური დათვალიერების შემოღებას. არის თუ არა ეს მოლოდინი, რასაც ჩვენ ველოდით და მართლა მივიღებთ თუ არა იმ შედეგს, რისი იმედიც გვაქვს. ანუ სახალხო დამცველი ნამდვილად მიესალმება ამ სიახლეს, რომ 2019 წლიდან ამოქმედდა სრულად ტექდათვალიერება, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მას გარკვეული სისუსტეები ახასიათებს. უკვე თქვენ აღნიშნეთ, რომ დიზელის წვის შედეგად და ზოგადად საწვავის წვის შედეგად განსაკუთრებით დიდი რაოდენობის აზოტის დიოქსიდი გამოიყოფა ატმოსფეროში. დღეს განაფრქვევში ტექდათვალიერება ამ ნივთიერებას არ ამოწმებს. მოწმდება მხოლოდ CO. ასევე საუბარი იყო თქვენს ანგარიშში, რომ საბურავის ცვეთისგან და სამუხრუჭე სისტემის ცვეთისგან გამოიფრქვევა რა აღარ ვიცი, ალბათ რაღაც სუდი, რაც ასევე არ მოწმდება და ასევე შესაძლოა იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამაბინძურებელი ამ ქვეყნისთვის. თუ ზოგადად ჩვენთან და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენ ვართ მეორადი საბურავების ქვეყანა და ძირითადად 99% მეორად საბურავებს გამოიყენებს, რომელიც უკვე გაცვეთილია და ის მაქსიმალურად
მაქსიმალურად აფრქვევს ცუდ ნივთიერებებს ჰაერში, უნდა ვივარაუდოთ, რომ ესეც ერთ-ერთი სერიოზული დამბინძურებული შესაძლოა იყოს ჰაერის. თუმცა ნოემთქვა, რომ არც ერთ ქვეყანაში არ მოწმდება CO-ს გარდა არანაირი გამონაბოლქვი. აზოტის ორჟანგთან პრობლემურ დამბინძურებლებთან და გოგირდს მინდა შევეხო კიდე ერთხელ ნამდვილად დღევანდელი სტანდარტი დიზელის ერთი ნაბიჯით ჩამორჩება მხოლოდ ევროპულ ნორმას, თუმცა რისთვის ვამცირებთ ბენზინში და დიზელში გოგირდის შემცველობას, რომ ატმოსფერულ ჰაერში გოგირდის ორჟანგი იყოს ნორმის ფარგლებში. ბენზინში 2012 წლიდან 17 წლამდე 25 ჯერ შევამცირებთ გოგირდის შემცველობა და დღეს ყველა სადგური და ყველა სინჯი გვეუბნება, რომ გოგირდის ორჟანგის შემცველობა ატმოსფერულ ჰაერში არის ნორმაზე გაცილებით დაბალი. ეს ნორმები შეესაბამება ევროპულ ნორმებს. 1 აგვისტოდან 2018 წლის 1 აგვისტოდან უკვე გაუტანობდა ევროპულ სტანდარტს და ავტომატური მონიტორინგის სადგურები ყოველწუთიერად ზომავენ გოგირდის დიოქსიდის შემცველობას და მისი შემცველობა გაცილებით უფრო დაბალია ვიდრე ეროვნული და უკვე ევროპული ნორმა. შესაბამისად მთელი აქცენტის გადატანა დიზელზე იქნება ძალიან არასწორი, გვაქვს ძალიან სერიოზული პრობლემა ტექნიკურად გაუმართა ავტომობილთან, ანუ აზოტის ორჟანგის არასრულწვასთან, აზოტის ორჟანგთან დაკავშირებით. ახსენეს, რომ ეს დამბინძურებელი ტექნიკური ინსპექტორები არ იზომება და თითქმის არც ერთ ქვეყანაში არ იზომება და ევრო დირექტივაში წერია, რომ CO უნდა გაიზომოს და აგიხსნით, რატომ უნდა გაიზომოს CO და რატო არ უნდა გაიზომოს NO2 აგიხსნით, იმიტომ რომ CO არის ინდიკატორი იმისა, თუ რამდენად სრულყოფილად მიმდინარეობს წვა. თუ CO ნორმაში, ესე იგი იმ ავტომობილში წვა მიმდინარეობს სრულყოფილად და აზოტის ორჟანგის ნორმის ფარგლებშია. ხო და ტექ ინსპექტორებმა იმედი მაქვს, რომ მოუყვეთ თითქმის ამოწურეთ ჩვენ რომ მინდა თქვენ რომ შეაჯამოთ მნიშვნელოვანი, აი ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია რა არის, რაც უმალ უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფომ და ბატონო თქვენ თქვათ უახლოესი ცვლილება რა იგეგმება სწორედ ჰაერის გაუმჯობესების მიზნით. კი ბატონო, უბრალოდ ერთს დავამატებ ტექ დათვალიერებასთან დაკავშირებით ძალიან კარგია ის ახლა რომ უკვე ჭკვიანი კამერების მეშვეობით ჯარიმდება ის მანქანა, რომელსაც არ აქვს ტექ დათვალიერება გავლილი, თუმცა გვესმის ჩვენ რომ შეიძლება ერთჯერადი ჩარევის შედეგად გაიაროს მანქანამ ტექ დათვალიერება და შემდეგ გადაადგილდებოდეს და ვიზა გქონდეს გამონდაბოლქვი. ჩვენ სამინისტრო წარმომადგენელი ისაუბრა ამაზე, რომ ამაზეც მუშაობენ, როდესაც გაივლის ავტომანქანა ტექნიკურ დათვალიერებას და შემდეგ გამოვაწყობიდან იმის დაჯარიმების უფლებაც რომ გქონდეს შემდეგ. ეს ნორმა უკვე საქართველოს კანონმდებლობაში არის დიდი ხანია, უბრალოდ მექანიზმი არ არსებობს მისი გამოვლენის, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ აქვს შესაბამისი ტექნიკა და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაციაც იყო, რომ ამ ნორმის ასე ვთქვათ ამოქმედება დაიწყოს. გარდა ამისა, ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი მნიშვნელოვანი დამბინძურებელი არის სამეწარმეო სექტორი საქართველოში და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო, რომ დირექტივას დაახლოებიდან დირექტივის სტანდარტი გადმოსულიყო საქართველოს კანონმდებლობაში, რათა ეს საწარმოებიც აქვემდებარებოდნენ გარემოსდაცვით, ან მკაცრ გარემოსდაცვით რეგულაციას. ჩვენ ვიცით, რომ უკვე გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მომზადებული აქვს ეს კანონის პროექტი და ველოდებით მის ინიციირებას მიმდინარე წელს, თუმცა ერთი ფაქტორი, რაზეც ყურადღება ჰქონდა გამახვილებული ანგარიში იყო ის, რომ მისი ძირითადი რამოდენიმე მნიშვნელოვანი ნორმის ამოქმედების ვადა არის გადავადებული. გასაგებია, რომ ეს ჩდება ასოცირების ვადებში, თუმცა ვფიქრობთ, რომ არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით, რაც უფრო მალე მოხდება ყველა ნორმის ამოქმედება, მნიშვნელოვანი არის. თავისთავად. ბატონო, რატომ არის გადავადებული? გადავადებული, როგორც აღნიშნე, გადავადებული არის ასოცირების ვადებს მიყვება, რა თქმა უნდა, ყველას გვინდა, რომ დღესვე ამოქმედეს, თუმცა ჩვენი ეკონომიკა და ჩვენი სამრეწველო სექტორი იმისთვის მზად არისო დღესვე ჩაანაცვლოს მთელი თავისი ტექნოლოგიები, შესაბამისად ის ვადები, რაც ასოცირებაშია გაწერილი, რა თქმა უნდა, ითვალისწინებდა ამ ეტაპობრივ გადასვლას, რაც გარდაუვალია, შეუძლებელია, რომც მოვითხოვოთ კანონით ვერ აღსრულდება და არანაირი აზრი არ აქვს. აი უახლოესი სიახლე, რასაც გეგმოთ, სწორედ ჰაერის გაუმჯობესების მიზნით რა არის, რაც დაგეგმილი გაქვთ ამ წლის განმავლობაში. პირველ რიგში არის სამრეწველო ემისიების შესახებ დირექტივის გადმოტანა ეროვნულ კანონმდებლობაში და მისი განხორციელება. მეორე, ეს არის ჯარიმების გაზრდა ძალიან მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ დღეს ის ჯარიმები, რომელიც სამრეწველო სექტორისთვის არის, არ არის ეფექტიანი და ურჩევნია სექტორს, რომ გადაიხადოს ჯარიმა და არაფერი არ შეცვალოს, ამიტომ მნიშვნელოვნად დიდ სანქციებს. ერთხელ უკვე გაზარდეთ, მაგრამ მაინც არ იყო. დიდი ზრდა არ მახსენდება ბოლო პერიოდში არც ყოფილა. გაიზარდა ჯარიმების სანქციები ტექ დათვალიერების გავლენაზე, თორე სამრეწველო სექტორისთვის არ გაზრდილა. გარდა ამისა, მონიტორინგის ქსელს კიდევ უფრო ვაფართოებთ, რა თქმა უნდა, რაც წინა გამოსვლელმა ისაუბრა, მოდელირების სისტემა შეიქმნება იტალიის მთავრობის მხარდაჭერით წელს
დედაქალაქისთვის და შემდეგ მთელი ქვეყნის მასშტაბით. გარდა ამისა, თბილისის ჰაერის პროგრამა არსებობს, რომლის განხორციელებას კიდევ უფრო გავააქტიურებდა, ესე ვთქვათ, გაუწევთ კოორდინაციას სხვა უწყებებმაც უფრო აქტიურად იმუშავონ ამ მიმართულებით, აქ საუბარია. რადგან ნამდვილად ამოეწრა უკვე ჩვენ ის რეკომენდაცია, რომელიც აუდიტის სამსახურმა თქვენ სამინისტროს მისცეს, შეასრულეთ? ყველა რეკომენდაცია შესრულებული ერთის გარდა ეს არის მოდელირება, რომელიც აღნიშნე და უკვე წელს დაიწყება მასზე. დანარჩენი ყველა რეკომენდაცია შესრულებულია და მოგზაურობისთვის და იმედი გვაქვს, რომ ამ წლის ბოლოს, როდესაც ტექნიკური დათვალიერება რაღაც შეკრავს ერთ მთლიან წელს, რაღაც უკეთესი შედეგი დედაქალაქში მაინც თან დაკავშირებით გვექნება. მადლობთ მოგზაურობისთვის. ძალიან დიდი მადლობა, თიკო, დიდი მადლობა თქვენ, შენ რომელიც ყოველთვის შემოგვიძახებ უკეთესი სამოქალაქო პასუხისგებლობისათვის და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიფიქროთ ჩვენზე და ჩვენი შვილების მომავალზე. რეკლამას უნდა დავუთმოთ დრო და რეკლამის შემდეგ ერთ განსაკუთრებულ ქალბატონზე ვისაუბრებ. ჩვენ ყველას გვინახავთ სოციალურ ქსელში ფოტო ბალერინა ქალბატონისა, რომელიც ხან გრეგორი პეკთან არის გადაღებული, ხან ალფრედ ჰიჩკოკთან. ეს ქალბატონი ქართველი წარმომავლობისა გახლავთ, თამარ თუმანოვა, თამარ თუმანიშვილი, რომლის შესახებაც მცირე ინფორმაციას ფლობდით აქამდე, თუმცა დღეიდან გამოვიდა არაჩვეულებრივი წიგნი ქალბატონი ნანა ღონღაძისა, რომელმაც ერთად მოუყარა თავი ამ ყველაფერს და ძალიან ბევრ საინტერესო დეტალებს, რომელსაც ჩვენ რეკლამის შემდეგ სწორედ ქალბატონ ნანასთან ერთად ვისაუბრებთ. დაგველოდეთ, მალე დაგიბრუნდებით. პირდაპირ ეთერში როგორც რეკლამის წინ მოგახსენეთ, ჩვენ საუბრობთ ქალბატონ თამარ თუმანიშვილზე, გამორჩეულ ბალერინაზე, რომელიც მართლა ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეიტანა მსოფლიო ბალეტის განვითარების ისტორიაში. ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ. მთელ რიგ ქვეყნებში სწორედ მან და მისმა თანამოაზრეებმა დაიწყეს საბალეტო ხელოვნების პოპულარიზაცია და შემდეგ განვითარდა ამ ქვეყნებში, მაგალითად ავსტრალიაში. ამ ყველაფერზე ჩვენ წიგნის ავტორთან, ქალბატონ ნანა ღონღაძესთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც გახლავთ მოდელი, სოხიშვილების უფროსი თაობის წარმომადგენელი, ემიგრანტი, ჟურნალისტი, კოლეგა, მშვენიერესი ქალბატონი, რომელიც ახლა შემოგბრძანდება და თვითონ ქალბატონ ნანაზეც მე მგონი წიგნია გამარჯობა. გამარჯობა. როგორც ძალიან მიხარია თქვენთან მოცლა. ძალიან კარგად გამოიჩინეთ. მადლობა. ჩვენ გვეგონა რომ ნიკოლას გაუმართლა ჩვენზე პირველმა წაიკითხა, თუმცა თქვენ შეგიძლიათ რომ წაიკითხოთ, თუმცა ასევე მარიამ ჯანელიძემაც წაიკითხა ჩვენმა ჟურნალისტმა. ეს ძალიან საინტერესო წიგნი, მოდით მას გულისხმობით მოусმინოთ, რომელიც დაესწრო ამ წარდგინებას თქვენი წიგნისას და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. მარიამ, გისმენთ? შუა დღემშვიდობის ნიკოლას, რა თქმა უნდა, ერთი ეგზემპლარი ამ წიგნის მეც მაქვს და ეს გახლავთ წიგნი, რომელიც ნანა ღონღაძე, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაწერა თამარ თუმანიშვილზე, თამარ თუმანოვაზე, ბალერინაზე, რომელსაც ჰქონდა მსოფლიო აღიარება, თუმცა საქართველოში შეიძლება არც თუ ისე დიდი ინფორმაცია არსებობს მის შესახებ. ეს გახლავთ დოკუმენტური ტექსტი, სადაც ინფორმაცია დაყრდნობილია როგორც ინტერვიუებზე, ასევე თამარ თუმანიშვილის ახლობლების, მეგობრების ჩანაწერებზე და მოგონებებზე. ძალიან საინტერესო არის მისი ცხოვრება, დედით გახლავთ ის ქართველი, თუმანიშვილი იყო დედა და სწორედ დედის გვარს ატარებდა, თუმცა კარიერის გამო შემდეგ ეს გვარი თუმანოვად გადაკეთდა და მისი დაბადებაც კი საკმაოდ უჩვეულო იყო, ისევე როგორც მისი ცხოვრების სხვადასხვა ეპიზოდები. დაიბადა 1919 წლის 2 მარტს ქარბუქიან და ცივ ამინჩი და დაიბადა სწორედ მატარებელში, როდესაც თამარ თუმანოვას დედა ევგენია ორსული მიდიოდა მის მეუღლესთან ვლადივოსტოკში და შემდეგ არის მთელი ვრცელი ინფორმაციული ცნობები არა მხოლოდ თამარ თუმანოვას შესახებ, ასევე მისი ოჯახის, მისი დედის, მამის, შემდეგ უკვე მამინაცვლის შესახებ, თუმცა მათ შესახებ თხრობა შორს წაგვიყვანს, ჯობია რომ თავად თამარ თუმანოვაზე, როგორც ბალერინაზე ვისაუბროთ, იყო რამდენიმე ადგილი მოგზაურობის საბოლოო ჯამში კი თამარ თუმანოვა მამინაცვალთან და დედასთან ერთად საფრანგეთში დასახლდა და 7 წლინახევრის იყო, როდესაც მან პირველი სოლო კონცერტი გამართა და როგორც უკვე გითხარით ამ წიგნში მოგონებები არის თავმოყრილი და რამდენიმე მათგანი ჩვენ ეკრანზე გვაქვს ახლა, თუ როგორ იხსენებენ თამარ თუმანოვას და რას წერდნენ მასზე და რას ამბობდნენ მისი მეგობრები, კოლეგები. თამარა ნამდვილად საოცარი გოგონა იყო, იგი მაშინვე შეამჩნია ჩვენი სტუდიის საჩვენებელ კონცერტზე დიდებულმა ანა პავლოვამ და სწორედ ანა პავლოვა იყო მისი ერთ-ერთი კუმირი თამარ თუმანოვასი. თამარს დრამატული მისტიკური სტილი ჰქონდა, ასე ამბობდნენ, ნორჩი სასწაული იყო, ბალეტის შავ მარგალიტს უწოდებდნენ, სწორედ ეს შავი მარგალიტი მას უწოდა ინგლისელმა მწერალმა და ბალეტის შესანიშნავმა მცოდნემ არნოლ
დონალდ ჰასკელმა და ცხოვრების ბოლომდე შერჩა ეს ზედმეტსახელი, ასე რომ ვთქვათ, ბალეტის ისტორიაში ყველაზე მომხიბვლელი არსება არის, ამბობდნენ, თამარი ულამაზესი, მორცხვი და თავმდაბალი იყო. და ბოლო მოგონება ეს გახლავთ ჯორჯ ბალანჩინის, რომელიც ამბობდა, რომ მე მიმყავს იგი ჩემთან და მისთვის ყველაფერს გავაკეთებ, რაც კი შესაძლებელია, ღმერთმა თავისი ანგელოზი ჩემკენ გადმოაფრინაო. სწორედ ასე თქვა ჯორჯ ბალანჩინმა, როდესაც ის სტუდიაში მოცეკვავები, როდესაც უნდა შეერჩია ბრეჟენსკაია სტუდიაში, აღმოაჩინა თამარ თუმანოვა და ესეთი რეკომენდაცია გაუწიეს, რომ მას ყველაფერი შეუძლია მამაკაცისა და ქალის პირუეტის შესრულება, თქვენ მხოლოდ გითხარით და ის შეასრულებსო. და სწორედ ეს რეკომენდაცია ბუნებრივია გამართლდა, რადგან შემდეგ მის კონცერტებს თუ შევხედავთ და იმ აღიარებას, რაც თამარ თუმანოვას ჰქონდა, ნამდვილად დავწმუნდებით ამაში. იყო საფრანგეთი, იყო გასტროლები ევროპის ქვეყნებში, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი მან გაატარა ამერიკაში, სადაც 14 წლის იყო, როდესაც პირველად გასტროლით წავიდა, ამ პერიოდში 2 გასტროლი იყო და ამ წიგნში წერია, რომ ასეთი მაღალი კლასის ბალეტი ამერიკელ მაყურებელს არც ჰქონდა ნანახიო და ძალიან მალევე მოიპოვა მან პოპულარობა, გამოჩნდა ჟურნალ-გაზეთებში, პრესაში, სხვადასხვა გადაცემებში და აი სწორედ 1927 წელს უკვე თამარ თუმანოვა ოჯახთან ერთად გადადის ამერიკაში საცხოვრებლად და ის უკვე აქტიურ კარიერას აგრძელებს ამერიკის შეერთებულ შტატებში. მასზე ამბობდნენ მოგონებები უკვე არაერთი გავიხსენეთ და ამბობდნენ, რომ თეთრი გედის თამარისეულ შესრულებას ეთაყვანებოდა ყველაო. გამორჩეული იყო მისი როლი დონ კიხოტში, ასევე ჟიზელის პარტიის შესრულებისთვის მან გრან-პრიც კი მიიღო და უმაღლესი გრან-პრი გადასცეს და ასევე აღიარებული იყო როგორც მსოფლიო საბალეტო სცენის პრიმა ბალერინა. იწვევდნენ ლასკავაში, ლონდონის სამეფო ოპერის თეატრში და ასე შემდეგ. ძალიან ვრცელი ჩამონათვალი იქნება ახლა სრულად რო ჩამოვთვალო და ამ წიგნში ასევე როგორც ინფორმაციული ცნობები არის მისი პირადი ურთიერთობების ამსახველი სხვადასხვა ეპიზოდები მოთხრობილი, მაგალითად იგივე ჯორჯ ბალანჩინთან, რომელთანაც მისი ცხოვრება მუდმივად იკვეთებოდა, ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდათ და რამდენიმე ეპიზოდი განსაკუთრებით ასე რომ ვთქვათ გულისამაჩუყებელია, მაგალითად, როდესაც ჯორჯ ბალანჩინი მოულოდნელად მის ჯვრის წერაზე გამოცხადდა და ასეთი რეპლიკა გაუკეთა, რომ როგორ შეიძლებოდა ჩემი შვილის ქორწილში არ ყოფილიყავი. არა მხოლოდ ბალერინა, ასევე ის წარმატებული იყო კინოშიც და გრეგორი პეკთან ერთად მას როლიც კი აქვს შესრულებული, თუმცა ეს არ არის ერთადერთი ფილმი, ჩვენ ახლა ვხედავთ კადრებს ამ ფილმიდან. მას სხვადასხვა დადგმებში და სხვადასხვა ფილმებში ჰქონდა როლები და რაც მნიშვნელოვანია და ეს ძალიან მომხიბვლელად ჟღერს ხოლმე ჩვენთვის, ის ჰოლივუდის ლეგენდების ხეივანში არის დაკრძალული. 1996 წელს 77 წლის ასაკში გარდაიცვალა თამარ თუმანოვა, ასევე ძალიან სევდიანი იყო მისი ბოლო პერიოდის მოგონება, როდესაც ის უკვე ჰოსპიტალში იყო ჯანმრთელობის პრობლემების გაუარესების გამო და სწორედ ამ ბოლო პერიოდში დაიზიანა ფეხი და უთხრეს, რომ მოკვეთა იყო კიდურის საჭირო და თამარმა უარი განაცხადა, რადგან ბალერინა ფეხის გარშე წარმოუდგენელი იყო, რის გამოც რამდენიმე დღეში თამარ თუმანოვა გარდაიცვალა და ის ამბობდა, რომ შენ საკუთარ თავზე ძლიერი უნდა იყო და მე ვფიქრობ, რომ ამ წიგნის წაკითხვის შემდეგ და ასევე დოკუმენტური ფილმის ნახვის შემდეგ, რომელიც ასევე ქალბატონმა ნანამ გადაიღო, ნამდვილად დავწმუნდებით, რომ თამარა თუმანოვა იყო საკუთარ თავზე ძლიერი. დიდი მადლობა მარიამ ესეთ საინტერესო მოხსენებისათვის და ახლა უნდა გავაგზავნოთ თავად ავტორთან ქალბატონ ნანასთან საუბარი. ქალბატონ ნანა, თქვენი პირველ რიგში დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენი ვალი იყო ამ ქალბატონის ბიოგრაფია ქართულ ენაზე ყოფილიყო, ან ნებისმიერ ენაზე, იმიტომ რომ არ იყო ესეთ თავმოყრილი აქამდე გამოცემული და თქვენ ფაქტობრივად მისი გარდაცვალების შემდეგ მისი ოცნება ასრულეთ, რომ ის საქართველოში ჩამოვიდა უკვე ბიოგრაფიის სახით. ეხლა უნდა ვთქვათ, რომ თქვენი ორი პროფესია გადაიკვეთა აქ, როგორც მოცეკვავის და როგორც ჟურნალისტის, მკვლევარის. თქვენ ყველაფერი გავიგეთ. აი, რამ განაპირობა და რამ გადაგაწყვეტინათ, რომ სწორედ აი ესეთ არაჩვეულებრივ ხელოვანზე შემთხვევა. და ბევრი ინფორმაცია მოდიოდა შემთხვევით ჩემთან. ეს იყო, ანუ თქვენ თვითონ არ ცდილობდით მოპოვებას ამ ისტორიების ასაკში? არა, არ ცდილობდი. ვაშუქებდი ბალეტის ეს იყო შეჯიბრისავით ფესტივალი. და იქ ჟურიში იყო ერთ-ერთი ბალეტის ლეგენდა ბრიანსკი, ოლეგი. მასთან ინტერვიუ გავაკეთე. იცით რომ ინტერვიუ არ შემიძლია აქ დარბაზი იყო, ცეკვა, ხალხი და მოვწანდი ჩემთან სახლში. მივედი. დავამთავრეთ ინტერვიუ და გამოიტანა რაღაც სურათები. აი იცით აი მამასთან ვიცეკვია იმასთან და ხედავ ქალბატონი რაღაც შავი თმები, შავი თვალები. ეს ვინ არის? ეს თუმანოვა არისო.
აი ეს სურათი ახლა შეხედეთ. ქართული სახეა. და იცით რომ მას დედა ქართველი ყავს. ეს რომ ითხრა, რასაკვირველია ძალიან დავინტერესდი. ვთხოვე ტელეფონის ნომერი დავურეკე ლოს-ანჯელესი, აიღო მედდამ და ეს უკვე იყო თითქმის დეკემბერი. ვერ არის კარგად, რომ მიყვავ სამართყოფოშიო და ვიფიქრე ალბათ გახდება უკეთ და ჩავალ. გარდაიცვალა მაისში. და მე დავენშიდობე ამ აზრს, რომ მე ოდესმე შეიძლება გავაკეთო მასე რაიმე. გავიდა დრო, მე ჩემი კარიერით გადაცებული ენის სწავლა, იმიტომ რომ მე ჩავედი ენა ინგლისური არ ვიცოდი. ძალიან გამიჭირდა, წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, როდესაც ამდენი ხანი ტელევიზიაში ხართ, გიცნობენ, ამდენი მეგობარი იყავთ ტელევიზიაში ჩვენთან, მაყურებელს დიდი იმედი მაქვს, რომ ახსოვს. უკავშირი რო გაქვს მაყურებელთან, მეგობრები და არარაობა ხარ. დავიწყე თავიდან ჩემი კარიერა. ნუ ჯერ ამ რუსულ ტელევიზიაში, შემდეგ გავაგრძელე ამერიკულ სტუდიაში 7 წელი იქ ვიმუშავე, ამერიკის ხმაში. ისიც რა, ჩვენც ხო გვაქვს ოცნებები. მეც მქონდა დაკავშირებული ჩემ კარიერასთან ოცნება. რა იყო ეს ოცნება? ნუ ოცნება იყო, რასაკვირველია, კრონკაიტი მენახა, ლარი კინგი მენახა, ტომ ბროკო მენახა. აიხდინეთ ოცნება. კი, ნაციონალური პრეს-კლუბის წევრი გავხდი. თეთრ სახლში აკრედიტაცია მქონდა. მართალია, მე სხვადასხვა არხებზე მუშაობდი, ეს არა მარტო. ჩანს თქვენი კადრები ბოდიში რომ შეგაწყვეტეთ მაყურებელმა ქრონოლოგიურად გადახედათ. სუფიშვილთან ოჯახში, ეს უკვე მოდელების სახლში, ზურაყიფში. ეს გადაღებაზე იყო, ეს ვაშინგტონში ჩამოვარდია. ზურაყიფში, ეს გოგონა აღმოვაჩინე ინდურ ცეკვებს ქუთაისიდან თამარ ლამპარაძე, ახლა შესაძლოა მხატვარი, ეს ტურაშვილი მაიკოვსკის ფესტივალი ქონდა ჩამოვტანე ჩემი ფილმი მაშინ. და ეს ოცნებაზე გავაგრძელა თუ კიდე კომენტარი არა ეს უკვე ამერიკაა და ზაღლები ჩემი არ არის იმიტომ რომ მე მაგის დრო არა მაქვს და ოცნება იყო ასევე გაეროში მემუშავა გავაშუქე ნატოს 50 წლის თავი 5 ჯერ ავიღე გრანტის სახელმწიფო დეპარტამენტიდან რომ გამეკეთებინა სიუჟეტები ამერიკის ჩვეულებრივ ცხოვრებაზე და ეს გამევრცელებოდა ყოფილ საბჭოთა კავშირის 15 რესპუბლიკა თუ 15 რესპუბლიკა იყო ну მე 12 იყო 70 მილიონი იყო მაგრამ მე უფრო მეც ვიყავი შეჩვეული იმიტომ რომ პრემიას უყურებდა 180 მილიონი ნამდვილად ამიტომ უცბად აი ეს მაინც მასშტაბურობა ხასიათში მქონდა ეხლა დაუბრუნდეთ თამარ თუმანოვას როდესაც ამერიკის ხმაში დავიწყე მუშაობა რუსულ რედაქციაში მაშინ ტელევიზია იყო პირველად ესე იგი შევიდა ამერიკის ხმაში და ამიტომ უფრო იღებდნენ ადამიანებს რომლებმაც ტელევიზია იცოდა და არა ინგლისური იმდედად რომ ეთარგმნა ამავე დროს ტელეჟურნალისტი ნიშნავდა იმას რომ მე უნდა შემესწავლა გადაღება კამერით უნდა მევლო ანუ თქვენ თავად უნდა გევლოთ კამერით ყველაფერით უნდა გეკეთებინოთ და ასევე მონტაჟი ესე იგი რომ მივდიოდი ზოგჯერ იყო რომ მეტროთი ზოგჯერ მანქანას გვინას გაურებდნენ მაგრამ დიახ უკვე ესეთ საკმაოდ ძიმე იყო. საკმაოდ ძიმე, მაგრამ უბედნიერესი დრო. იმიტომ რომ მაინც კოლექტიური ის არის კინო. დამოკიდებული ხარ ოპერატორზე, ფირზე როგორ გაგიმჟღავნეს. მე როდესაც დავიწყე მუშაობა იყო 9 მმ-იანი ფირი, უნდა ყოფილიყო მზე და შემდეგ როდესაც ჩვენ არის მის როდესაც ჩავაბარებდით ფირს, ზოგჯერ ის იფხაჭნებოდა, ეს უნდა ემალი დაეფარათ ისევ ისე. შემდეგ 16 მმ-იანი, შემდეგ ფრანგული ეკლერი შემოვიდა, შემდეგ უკვე ვიდეო წამოვიდა უმძიმესი, ორი კაცი გადიოდა გადაღება. თქვენ არიცით რა გავიარეთ. ბეტაკამი, VHS ყოფილი გავიარეთ. რეფლექსი, ამიტომ და მიუხედავად აი ამ შრომისა, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, რომ ეს ყველაფერი ქალისთვის, ახალგაზრდა გოგოსთვის ეს ამ პროფესია არ გინანიათ, რომ აი რა მინდოდა. არასოდეს რაღაცა სხვა გზას გავყოლოდი. არასოდეს, იმიტომ რომ ჩემი პირველი სიყვარული ტელევიზიაა მაინც. თუმცა არანაკლები მოცეკვავე, ასევე მოდელი თქვენ რამდენიმე პროფესიას. ეს უკვე როცა ახალგაზრდა ხარ და როდესაც შეხედულებით რაღაცაზე აგირჩევენ მაგალითად. ძალიან რთული იყო ტელევიზიაში მოსვლა, იმიტომ რომ მე მომიწია ქართული მე ხომ რუსული სკოლა და უნივერსიტეტი დამამთავრე. ანუ პირველადი თქვენი ენა რუსულია. დიახ. ანსამბლშიც იმიტომ მივედი რომ სამსახური ვერ ვიპოვე, მაგრამ აქ მე უკვე დიქტორად დავიწყე. მე ბაბულია ნიკოლაიშვილი იყო თეატრალურ ინსტიტუტში, რომელიც ქალბატონი ბაბულია შესანიშნავი. ესე იგი ეს მთელი ეს ვარჯიშები, მთელი ეს
გავიმარჯვე კონკურსში, ჯერ დიქტორად ვიყავი რამოდენიმე წელი, მერე უშტატო კორესპონდენტი, მერე რედაქტორი, მერე უკვე გაიხსნა პროგრამა ვრემია. თუმცა ძალიან მალე წახვედით თქვენ მაღლა კარიერას გულისხმობ ტელევიზიაში, იმიტომ რომ არც ერთი ისეთი სტუმარი არ გასულა საქართველოს და თქვენთან თქვენო ინტერვიუ არ გაგეკეთებინათ და ყოველთვის იყავით იქ, სადაც წყდებოდა ჩვენი ქვეყნის ბედი. საფეხურები რო გავიარე, იმიტომ რომ უნდა დაიწყო რაღაცით და უნდა გაიზარდო. როცა მოხვალ უცბად დიდ თანამდებობას და არ იცი რა ხდება ქვემოთ, ეს სასახელო. ასეთივე ბიოგრაფია ქონდა ანა თამარ თუმანიშვილსაც, რომლის შესახებაც ჩვენ საუბრობდით, ეტაპობრივად დაიწყო მისი ცხოვრება, თუმცა თვალში საცემი არის ის დეტალები, როდესაც თქვენ მშობლებზე და მამობილზეც წერს, როდესაც არ მისცეს მას პარტია, მამობილი მივიდა და სილა გააწმა ბალეტმეისტერს, როდესაც პატრონობდა, დედა იყო გაგიჟებული შვილით და გენიოსი მეზრდებაო და აქ პავლოვა მისე უხეშადაც კი უპასუხა. ძალიან გაჭირებულები იყვნენ. ესე იგი ზოგჯერ მეტროს ფული არ ქონდათ, პარიზი დიდი ქალაქი იყო. ზოგჯერ საჭმელი არ ქონდათ. ამ წიგნში არის როგორ იხსენებს ჩინაროვა ფინჩი, ეს ცნობილი მაგან დაწერა წიგნი კიდევაც და იხსენებს რომ ჩვენო გვაჭმევდნო ცხენის ხორცო, იმიტომ რომ ეუნეოდა ეს პრეობრაჟენსკია რომ ბავშვებს უნდათ ენერგია. და ამის ფულიც კი არ ქონდათ. ძალიან ბევრი ჩუქნი და ტანსაცმელს. მას თავისი ტანსაცმელი არ ქონდა. როცა ჩამოვიდა ნიუ-იორკში, ძალიან ციოდა და ქურქი მისცეს ლონდონში მეგობრებმა, ნაცნობებმა. ამიტომ თამარი ძალიან გაჭირებაში გაიზარდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვიცოდით, რომ ეს იყო ერთი ნიჭიერი ქალბატონი, მაგრამ ეს თუ იყო ესეთი რაღაც საზოგადოებრივი მოღვაწე, რომელმაც მართლა მნიშვნელოვანი პროცესები გაიარა, წარმოიდგინე ავსტრალიაში, როდესაც ჩასულან საგასტროლოდ, და პირველი საბალეტო წარმოდგენა უთამაშია, წამომხტარა ნახევარი დარბაზი და ერთი ოჯახს ფუბილეთები უკან მოუთხოვიათ, რომ 20 წუთია უყურებთო და ხმა არ მოიგესო და უხმო სპექტაკლი დადგინდა. ანუ ავსტრალიაში მანდა მისმა კოლეგებმა დაერგეს ბალეტი, ხო? ეს იყო ომის დროს და ბევრი მოცეკვავე დარჩა. ამიტომ ავსტრალიაში ფაქტიურად აი ამ თეატრმა ჩაუყარა საფუძველი ბალეტს. მე არ მქონდა ისეთი თანხა, ხო? მაინც პირადულად დავაფინანსებ მთელი ეს პროექტი. რომ წავსულიყავი ავსტრალიაში და იქ მემუშავა, მაგრამ ჩემს მერე ალბათ ვიღაცები წავლენ ავსტრალიაში, ჩავლენ პარიზში. რასაკვირველი, ეხლა გადაიღეთ ფილმები, დადგით სპექტაკლები, დაარქვით რომელიმე ქუჩას თამარის სახელი, დადგით მისი ქანდაკება ოპერის თეატრთან და თავარი საქმე გაკეთებული გაქვთ თქვენ. მაგრამ ფიქრობთ რომ რაღაც თავარი გასაკეთებელი ჯერ წინ გაქვთ, არ ვიცი, გაქვთ რაღაც ისეთი უახლოესი ჩანაფიქრი? ყოველთვის წინ ვიყურები და ვცდილობ მივაღწიო უფრო მეც. რამდენი წელია რაც წასული ხარ საერთოდ? 25. და ქართულად რა კარგად მეტყველებს. როგორ გეკადრება ჩვენთან მოდია სტუმრები, მე ახლა არ დავასახელებ. ამერიკული ყოველდღიურობა თქვენი როგორია, საინტერესოა რომ შეგვახედოთ ცოტა. როგორ ცხოვრობთ იქ? მე ვცხოვრობ მერილანდში, ეს არის ძალიან ახლო ვაშინგტონთან. ჩვენ ქუჩაზე საერთოდ ტრანსპორტი არ დადის. სიჩუმე, ბაღი, მეუღლე არის პროდიუსერი ამერიკის საინფორმაციო სააგენტოში იმუშავა 20 წელი, მაგრამ ტელევიზია არ უხსენო. უყვარს ძალიან ეს საქმიანობა ბაღში, აქვს თავისი პამიდორი ზაფხულში. თუ კი რამე გაფუჭებულია სახში თვითონ აკეთებს. ძალიან საოცარი კაი პიროვნება, ძალიან კეთილსიძისი არის და რაც თავარია ტყუილი საერთოდ არის. რაც შემოხვედეთ სტუდიაში იმის მერე მაგითის ქვეშ თითებზე ვთვლი რამდენი წლის შეიძლება ბრძანდებოდეთ. თქვენი გარეგნობა და ის ისტორია და ის წლები, როცა მოდი ამ თემას გვერდი ავუაროთ, გვერდი. თუმცა ფაქტია რომ ძალიან კარგი გამოვლენებით და ძალიან კარგი საქმეს აკეთებს ჩვენი. ეს არის ყველაფერს ვაკეთებ სახში. სადილსაც ვალაგებ კიდევაც. მაგალითად ქართული კერძები გენატრებათ აკეთებთ? არა, ვაკეთებ ყველაფერს. რას? რა მოწონს მეუღლეს ყველაზე? მე ახლა რო თქვა რომ ხალეული არ უყვარს. არ უყვარს. ნიგოსი არ უყვარს? არა, ნიგოსი. აბა რა უყვარს? ხაჭაპური. უფრო უყვარს აი ცხრიდან რაღაც გაკეთებული შეიძლება ჩანახისებული რაღაც კი. ასეთი იყავით სულ მაშინ, როდესაც პოდიუმზეც დადიოდით, უხიშულებში ცეკვავდით ჟურნალისტად ყველაფერს. თქვენ ეს გიყვარდათ ფუსფუსი. რა ვიცი, მე ყველაფერს ვასწრებ. რა მაგარი. და მეგობრებიც მყავდა ძალიან ბევრი. ბედნიერი ვარ, რომ აი ესეთ კარგ კოლექტივში არაჩვეულებრივი ოპერატორები ერთი ოჯახივით ვიყავით. და რაც თავარია ვრემიამ ამ პროგრამამ, თქვენ ხო იცით იქ რა დონე იყო. ამიტომ ყოველთვის უნდა ამეწია ცოტა ზემოთ. დიახ, რომ აი ეს იყო.
უფრო მაღლა და მე მგონი რაღაცას მაინც მივახცე. მე მგონი არა თქვენ ნამდვილად. ქალბატონო რანამ, დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ გულწრფელად იმ მნიშვნელოვანი საქმისთვის, რასაც ამ წიგნის გამოცემა ქვია, იმიტომ რომ ძალიან გვიან შემოვიდა ჩვენ ცნობილი, წარმოვიდგინეთ 80-იან წლების ბოლოს დაიწერა პირველი საგაზეთო წერილი და მე უკვე ასეთი წიგნი გამოვიდა თუმცა 1966 წელს აღმოვაჩინე წერილი, რომელიც იყო საპასუხო თამარის მოთხოვნაზე, რომ მას უნდა ჩამოვიდეს თბილისში და მოსკოვში. და დართეს ნება უთხრეს რომ გთხოვთ რომ ჟიზელი იყოს შეტანილი ამ იმაში და 250 მას გადაგიხდით თითო სპექტაკლში. გვაცნობეთ თქვენი დრო და მაგრამ ამ დროს ხიჩკოკმა დაპატიჟა და მე მგონი აი ამიტომ ძალიან უნდა თბილისში ძალიან უყვარდა საქართველო. მე ვგრძნობ ამას ურთიერთობაში ბალანჩინთან, როცა ჩამოუტანა სად იყო და ბალანჩინმა თავის ბალეტში შეიტანა ქართული ისინი, ბევრი ქართული ილეთია. და ბალანჩინმა უთხრა, როდესაც მამობილი გარდაეცვალა და დეპრესიაში ჩავარდა, ნუ გეშინია ის ჩვენთან არის ნახე მზე როგორ ანათებსო და ესე მზესავით გაანათებს ეს წიგნი მის ბიოგრაფიაში და მზესავით ანათებს თქვენ ჩვენ სტუდიაში. მადლობა სიყვარულით მოგესალმებით. მადლობა, როდესაც გექნებათ ახალი პროექტი და დარწმუნებული ვარ რომ გექნებათ, გელოდებით ჩვენთან სტუდიაში. ახლა კი გადაცემა უნდა გავაგრძელოთ, გადაცემის მიწურულს ჩვენ შემოგვერთდება აჩიკო ბერიძე მომღერალი, რომელიც ანსამბლ ალილოს წევრი, ამჯერად ის მხოლოდ მარტო მღერის ის დღეს შეგვისრულებს ერთი ძალიან კარგი სიმღერის ახალ ვერსიას, ის უკვე ჩვენთან არის სტუდიაში, მე მინდა მივესალმო აჩიკო, გამარჯობა. მადლობა მოგზაურობისთვის, ერთია ალილო, საიდან ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს და ეს თქვენი სოლო შესრულებები, რომელთაც გვანებივრეთ ამ ბოლო დროს. რა სიმღერაა, რაც დღეს უნდა გვუმღეროთ? პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მომეც საშუალება თქვენი ეთერით გავაჟღერო ამ სიმღერის ერთ-ერთი ვერსია. ეს გახლავთ ნატო გელაშვილის სიმღერა თეთ კლავიშებს. ამ სიმღერას ასრულებს ანსამბლი ქართული ხვები და ერთ-ერთი ვერსია მინდა რომ დღეს შემოგთავაზო და მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ნატოს, იმიტომ რომ რაღაცა ჩემი შტრიხების და ჩემებული ვერსიის იმპროვიზაციის უფლება ხალხში თქვენი შესრულების მანერაში თუ რაში იყო ეს თავისუფლება, რამაც თქვა შეგიქმნათ კომფორტი ამ შემთხვევაში? თუ გინდ რაღაც მელოდიური რაღაცა შტრიხების შეცვლაში მიკა მდინარაძეს ეკუთვნის არანჟირება, სიმღერა ჩაიწერა მარიკა ქაცარავას სტუდიაში და მინდა რომ მოგიძვათ ყველა იმ ადამიანს, ვინც შეყვარებულია და ყველა წყვილს. და რა კარგი ესაც შეუყვარდება. ან ვისაც პარებია, მაშინ არ დავჩაგდოთ ისინი, ვისაც გონია. მუშაობთ რეპერტუარზე ვთქვათ კიდე რაღაც ახალ სოლო სიმღერებზე, რომელთაც გინდათ რომ გაამრავალფეროვნოთ თქვენი პროგრამა, როგორც სოლო შემსრულებელი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩემი სასიმღერო კარიერა უკავშირდება, რა თქმა უნდა, ჯგუფ ალილოს, რომლის წევრი გახლავართ და ალილოსთან ერთად აქტიურად მიმდინარეობს რეპერტუარის განახლება, სულ მალე ახალი ვერსიები და ახალი სიმღერები და ახალი ვერსიებიც იქნება და რაც შეეხება ჩემს სოლო კარიერას, უკვე ჩავწერე კიდევ ერთი სიმღერა ანუკა ცვიტნიძის ბათუმზე. გადასარევი ანუკა ცვიტნიძე. ბათუმზე. ბათუმელია თვითონ და ბათუმს მოეფერა. კი ბატონო, ნამდვილად. ასე რომ რაღაც ვარაპირებთ რომ სულ გამოეყოთ ალილოს და თქვენს სოლო კარიერას რაღაც საერთოდ. შეიძლება მე რაც ჯგუფში გახეთქილება. არა. არავითარ შემთხვევაში თან ალილოს თითქმის არა 6-ვე წევრი სოლო მომღერალია ლაშაღლონტის დაწყებული. დავითიანი დამთავრებული კი ბატონო. მას ასე გითხოვთ სცენას. დიდი მადლობა. ნატო გელაშვილის თეთრი კლავიშები პირველად პრინციპში ამ ინტერპრეტაციით ჩვენი მაყურებლისთვის ახლა სრულდება, ხომ ასეა, გისმენთ? კლავიშებს თითქოს სევდა შებარავია უშენობით ყვავილებიც დუმა მოლოდინმა ყველაფერი ჩაჩუმა ისმის მხოლოდ ყვავილების შენანაირად ვეღარავინ შევიღავარე შენანაირად
სანამ დაგიბრუნო შემიძლია მოდი სანამ გულს უყვარ ხარ კარგო შენანაირად ვეღარავინ შევიღარე შენანაირად ვეღარავინ მათბობს მოდი სანამ დაგიბრუნო შემიძლია მოდი სანამ გულს უყვარ ხარ კარგო გაზაფხული შემოიჭრა სულში დაცრემლებად დაიღარაღამე მოდი სანამ შენზე ფიქრი შემიძლია მოდი სანამ სათქმელი მაქვს რამე შენანაირად ვეღარავინ შევიღარე შენანაირად ვეღარავინ მათბობს მოდი სანამ დაგიბრუნო შემიძლია მოდი სანამ გულს უყვარ ხარ კარგო შენანაირად ვეღარავინ შევიღარე შენანაირად ვეღარავინ მათბობს მოდი სანამ დაგიბრუნო შემიძლია მოდი სანამ გულს უყვარ ხარ კარგო მოდი სანამ დაგიბრუნო შემიძლია მოდი სანამ გულს უყვარ ხარ კარგო აჩიკო ბერიძე მადლობა მოგზაურობისთვის პატარა ავცრემლიანდი და ის დრო დავასრულოთ სანამ კარგად ავცრემლიანდი ჩვენ ყველამდე გემშვიდობებით ნახვამდის ნახვამდის კარგად